ახალი წელი მოგვიახლოვდა და დროა ვისაუბროთ საჩუქრებზე, იმიტომ რომ ბავშვებს განსაკუთრებით უყვართ საჩუქრები და განსაკუთრებით ელოდებიან ხოლმე საახალწლო საჩუქრებს. თუმცა საჩუქრებთან დაკავშირებით ბევრი შეკითხვა აქვთ მშობლებს, იმიტომ რომ აქ ჩნდება უამრავი პრობლემა, ზოგჯერ ზედმეტად ძვირიან საჩუქარს ითხოვენ, ზოგჯერ მეგობრისთვის უფრო ძვირიანი მოაქვს თოვლის პაპას და ასე შემდეგ. მოკლედ, ამ ყველაფერზე ჩვენ ოდნავ მოგვიანებით ისრაელელი ფსიქოთერაპევტი ნურით ლევი გაგცემს ძალიან საინტერესო პასუხი. თუმცა მანამდე მინდა ზოგადად საჩუქრებზე ვილაპარაკოთ, რა ტრადიციები არსებობს მთელ მსოფლიოში. აბა? და მთავარი რაც არის გასათვალისწინებელი, ამ ტრადიციების მიხედვით საჩუქრები არსად არ არის ძვირადღირებული. ეს არის სიმბოლური, ეს არის იმისთვის, რომ იყოს სიურპრიზის მსგავსი, ანუ სიურპრიზი იყოს და გაახალისოს და გაახაროს არა მხოლოდ ბავშვები, არამედ ოჯახის წევრები. ეხლა მოდით ვნახოთ პირველი სკანდინავიის ქვეყნებში როგორი საჩუქრები არსებობს. არსებობს ესეთი იულკლაპის ტრადიციას სკანდინავიის ქვეყნებში და აქ როგორ ხდება ახლა საჩუქრები ბუნებრივი არის ტკბილეული, თხილეული, ხელნაკეთი ნივთები, პატარ-პატარა რაღაცები, მსუბუქი, მარტივი, მაგრამ გადაცემის ცერემონია არის ძალიან სახალის, ანუ ლექსებით, რითმებით, სიმღერებით, სხვადასხვა სახის წარმოდგენებით, რომ სადაც პატარ-პატარა მესიჯები არის, რომ რა შეიძლება იყოს საჩუქარი, რა შეიძლება მე შენ ჩუქნიდან მინიშნება არის. და ამის გამოცნობა არის მთელი დღესასწაული ოჯახის წევრებისთვის და რიტუალი, იმიტომ რომ რას გჩუქნი მე შენ, ამას რაღაცა ერთგვარად მინიშნებებით, ლექსებით და სიმღერებით გეუბნები და აბა თუ გამოიცნობთ. ახლა წარმოგიდგენთ ეს როგორი მხიარულება შეიძლება იყოს ოჯახში და როგორი ბედნიერება და გაერთიანება შეიძლება შემოიტანოს ოჯახის წევრებს შორის. ასევე არსებობს ეთიოპიაში გენას დღესასწაული. და ეს დღესასწაული არის ძირითადად 7 იანვარს, მართლმადებლური შობის დღეს ემთხვევა ხოლმე და აქაც მცირეოდენი საჩუქრებია, სიურპრიზებია ბავშვებისთვის და დიდებისთვის, ტკბილეული, ნაქსოვი, თხილეული და ხელნაკეთი ნივთები, მაგრამ აქ მთავარი ხიბლი არის, რომ მოკრძალება, თავმდაბლობა და მადლიერება უნდა გამოხატოს ადამიანმა და გამოხატავს ადამიანი თავის დამოკიდებულებას ოჯახის წევრის მიმართ. რაღაცნაირი ერთგვარი მესიჯი არის, გზავნილი არის ის ანუ რამდენად ტკბილი ხარ, რამდენად საყვარელი ხარ შენ ჩემთვის და აი ეს სიმბოლური დატვირთვა აქვს ხოლმე საჩუქარს, რომელსაც ჩუქნიან ერთმანეთს და მთავარი არის რომ მადლიერებას და თავმდაბლობას გამოხატავენ, რაც პირდაპირ კავშირშია შობის დღესასწაულთან. ეხლა რაც შეეხება გერმანიას. გერმანიაში არის საკმაოდ მხიარული და ძალიან ესეთი აღმზრდელობითი მინდა გითხრათ, ეს უბრალოდ არ არის საჩუქრები, რომელსაც აიღებენ ბავშვები. წმინდა ნიკოლოზის დღეს 6 დეკემბერს აღნიშნავენ და ბავშვები 5 დეკემბრის ღამეს კართან ან ფანჯარასთან დებენ ხოლმე წინდებს ან კარგად გასუფთავებულ ფეხსაცმელს და 6 დეკემბრის დილისთვის მათ უკვე ხვდებათ წმინდა ნიკოლოზის მიერ მოტანილი სიურპრიზი. მაგრამ აქ არის მთავარი, რომ ტკბილეულთან და სხვადასხვა პატარ-პატარა ნივთთან ერთად შეიძლება ურჩ ბავშვებს შეხვდეთ ჩხირები და ნახშირი. ეს იმას ნიშნავს, რომ წლის განმავლობაში მაინც და მაინც კარგად არ იქცეოდნენ. და თუმცა ესეთი ბავშვები განაუსაჩუქროთ რჩებიან, რა თქმა უნდა, მათაც ხვდებათ საჩუქრები, მაგრამ შეხსენება არის ერთგვარი აღმზრდელობითი ამბავია, რომ შენ ცოტა ცუდადაც იქცეოდე. ჩვენ გვახსოვს, რომ წმინდა ნიკოლოზმა აინახა ის მათი არასწორი ქცევა. ანუ უპირობო სიყვარული არ არსებობს. უპირობო სიყვარულია უბრალოდ მე დავინახე, რომ შენ არ დასაჯა საჩუქარი მიართვას, უბრალოდ ხო უთხრეს, რომ ვიღაცას შეხვდა ჯოხი ჩხირებით და ვიღაცას მხოლოდ საჩუქრები. ეს ასე იყო ეს მხიარულება, მაგრამ მოდით ახლა უფრო მნიშვნელოვან სერიოზულ თემაზე გადავიდეთ. ძალიან ხშირად არის შეკითხვები, როგორ შევარჩიოთ საჩუქარი, საერთოდ რა დანიშნულება აქვს საჩუქარს, რამდენად აუცილებელია ძვირადღირებული საჩუქარი და ეს როგორ გავცეთ პასუხები ბავშვების ჩამჭრელ შეკითხვებს, როცა ზოგჯერ მათ უსამართლობის განცდა აქვთ ხოლმე. ამის შესახებ ნურით ლევი, ფსიქოთერაპევტი ისრაელიდან გვიპასუხებს და მოდით მოусმინოთ ინტერვიუს. რუბრიკის სპონსორია კამბებე. კამბებე, დედები ირჩევენ ბუნებრივს. ნურით, დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. მადლობელი ვარ დაპატიჟებისთვის. ყოველთვის მოხარული ვარ თქვენთან შეხვედრით. დღეს საჩუქრებზე უნდა ვისაუბროთ. ახალი წელი მოდის და საჩუქრები ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის. საინტერესოა, რა არის საჩუქრის დანიშნულება. საჩუქარი არის იმისთვის, რომ სხვები გააბედნიერო. ეს არის მადლიერების გამოხატვა. ნიშანი, რომ გსურს ადამიანი უფრო დაგიახლოვდეს. განსხვავებული დანიშნულებები აქვს საჩუქარს. დღეს მე შევეხები რა არის საჩუქარი ბავშვებისთვის, რადგანაც ესაა ჩვენი სასაუბრო თემა. ჩვენ ყველას გვინდა ბავშვები გავაბედნიეროთ
ვთქვათ, გავაღიმოთ, გქონდეთ ის, რაც მათ სურთ. ვის არ უყვარს საჩუქრის მიღება? ეს ხომ დიდი სიამოვნებაა. ეს კომპლიმენტია, ეს ნიშანია, რომ ვიღაც შენზე ფიქრობდა. რა უნდა გავითვალისწინოთ, როცა საჩუქარს ვარჩევთ ბავშვებისთვის? ან ყიდვა, ან შექმნა, ან გამოგონება. ჩემი აზრით, ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ საჩუქარი კონკრეტული ბავშვისთვის შესაბამისი იყოს. ერთი და იგივე ნივთით ყველა ბავშვს ვერ გააბედნიერებ. უნდა დაფიქრდე, ვისთვის ყიდულობ, რა მიზანი აქვს, რა მესიჯი გინდა გაუგზავნო ამით, რას მოელი, როგორ გამოიყენებს ამ ნივთს ბავშვი. თუ საჩუქარს მოვალეობის მიზნით ჩუქნი, მაშინ ნებისმიერი შეგიძლია შეიძინო, რასაც სუპერმარკეტის დახლზე შეხვდები. მაგრამ საჩუქრის ნამდვილი დანიშნულება ადამიანს აგრძნობინო, რომ მასზე ფიქრობდი. გინდა ასიამოვნო, გინდა ის იყოს ბედნიერი და კმაყოფილი. საჩუქრის გადაცემისას ბავშვს თითქოს ეუბნები, მინდა შენ სახეზე ღიმილი დავინახო, მინდა გაჩუქო ყველაფერი, რაც გსურს, მაგრამ ახლა არ შემიძლია. ამიტომ გჩუქნი იმას, რაც შევძელი. როცა საქმე ეხება დღესასწაულებს, ამ შემთხვევაში ახალ წელს, საჩუქრების ჩუქება არის სადღესასწაულო რუტინის ნაწილი, ტრადიციაცაა და ეს არ არის მხოლოდ მიღება. ბავშვებს ამ პროცესში უნდა ვასწავლოთ ისიც, რომ საჩუქარი მხოლოდ კი არ უნდა მიიღო, არამედ უნდა გასცე კიდეც. ეს ორმხრივი უნდა იყოს. პატარა ბავშვებსაც კი, რომლებიც ვერ იყიდიან საჩუქრებს, შეუძლიათ დახატონ და მისცენ ამ ნახატებს მნიშვნელოვანი მიზანი. ჩემი გადასახედიდან აუცილებელია პატარა ასაკიდანვე გავხატოთ ბუნებრივი მიღება და გაცემა და ეს არ იყოს მხოლოდ მიღება. ზოგჯერ ბავშვები ითხოვენ ძვირადღირებულ საჩუქრებს. მშობელი იწყებს ღელვას და შფოთვას. ამას აღიქვამს როგორც შეკვეთას, რომელიც აუცილებლად უნდა შეასრულოს. რა უნდა ქნან ასეთ დროს? აუცილებლად უნდა უყიდო ყველა საჩუქარი, რასაც ითხოვს? ეს ძალიან მნიშვნელოვანი და დამაფიქრებელი შეკითხვაა. როცა თქვენ მკითხეთ, რატომ ვჩუქნით საჩუქრებს, მე ერთი მთავარი მიზეზი გამომრჩა. ხშირად საჩუქრებს კომპენსაციის ფუნქცია აქვს. ნივთს ვთავაზობთ იმის ნაცვლად, რისი მიცემაც ვერ შევძელით. ძალიან სევდიანია, რომ დღეს ჩვენი ცხოვრების სტილის გამო ბევრი მშობელი თავს დამნაშავედ გრძნობს ბავშვების წინაშე და მარტივ გზას საჩუქრების, განსაკუთრებით ძვირადღირებული საჩუქრების ჩუქებაში პოულობს. აქ ორი მნიშვნელოვანი რამ არის გასათვალისწინებელი. როცა ბავშვი რაღაც ნივთს მოითხოვს, ერთგვარად აშანტაჟებს მშობელს. მაგრამ ეს ასევე შეიძლება იყოს გულწრფელი თხოვნა, ინტერესის საგანი. თუ ნივთი ძალიან ძვირია, მნიშვნელოვანია ბავშვმა იცოდეს. A. ეს შენს ბიუჯეტს აღემატება. და B. რომ იმის მიუხედავად, რომ ვერ გადაიხდი, შენ გინდა მას გქონდეს რაც უნდა. მოდი ვიპოვოთ გამოსავალი. შეგვიძლია შევუთანხმოთ ბავშვს როგორ გინდა. შეიძლება ეს საახალწლო საჩუქარი შენი დაბადების დღის საჩუქართან გავაერთიანოთ? ან შეგვიძლია შევთანხმდეთ, რომ ოჯახის რამდენიმე წევრმა ერთად იყიდოს საჩუქარი, მაგრამ ბავშვმა უნდა იცოდეს და გაიაზროს, რომ ოჯახის 5 წევრისგან ის მხოლოდ ერთ საჩუქარს მიიღებს. აქ მთავარია, რომ ეს მან თავად აარჩია. თუ საქმე უფრო მოზრდილ ბავშვთან გვაქვს, შეგვიძლია ვუთხრათ, მოდი გავანაწილოთ ხარჯები. ნახევარი ან 3 ნაწილი ამ საჩუქრისთვის წავა შენი ჯიბის ფულიდან, რასაც კვირის განმავლობაში გაცლებ. მათი ოცნებების ასრულება მნიშვნელოვანია, მაგრამ არა ყველაფრის ფასად. ასევე მნიშვნელოვანია იცოდნენ, რომ თქვენ გაქვთ თანხის ხარჯვის ლიმიტი და რომ ყველაფერს თავისი ფასი აქვს. თუ ნივთი მართლა მნიშვნელოვანია, მათ გააბედნიერებს, შენთვის კი ძალიან ძვირია, შენ ეძებ გონივრულ გამოსავალს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ახლა ახალი წელი მოდის და ბავშვები ელოდებიან საჩუქრებს სანტა-კლაუსისგან. ზოგჯერ სანტას მათი მეგობრებისთვის უფრო ძვირიანი საჩუქრები მოაქვს. როგორ შეიძლება ავუხსნათ ბავშვს, თუ იკითხავს, რატომ მოაქვს სანტას ჩემი მეგობრისთვის კომპიუტერი და ჩემთვის არა? მე არ ვარ ექსპერტი სანტა-კლაუსში და მას კარგად არ ვიცნობ, მაგრამ დანამდვილებით ვიცი, რომ ბავშვებთან გულწრფელობაა მთავარი. ძალიან ადრეულ ასაკშივე შეგიძლიათ აუხსნათ, ჩვენ არ ვუყურებთ რას იღებს საჩუქრად მეზობლის ბავშვი. ჩვენ არ ვადარებთ ჩვენს თავს სხვა ოჯახებს და ჩვენ სანტა-კლაუსს შეუძლია მოგიტანოს ბურთი და არა კომპიუტერი. იმის ცოდნა, რას გაწვდები და რას არა, აღზრდის თვალსაზრისითაც ძალიან მნიშვნელოვანია. ყველა ოჯახს თავისი ლიმიტი აქვს. ყველა ოჯახს თავისი ბიუჯეტი აქვს. ყველა ოჯახს თავისი პრიორიტეტები აქვს. შეგიძლია იყიდოს საერთო საჩუქარი 2 ბავშვისთვის. არ ვიცი.
თუ ასეა, მაშინ სანტა-კლაუსმა შეიძლება მოიტანოს ეს შენთვის და შენი დისთვის. როცა თქვენ ამბობთ, რომ ამას ვერ გავწვდები, ვერ ვიყიდი, ეს იმედგაცრუებას ხომ არ გამოიწვევს ბავშვებში? რა კუთხით? შეიძლება მათ იფიქრონ, რომ ღარიბები არიან. ჩვენ არ ვართ ღარიბები. ჩვენ გვაქვს ჩვენი ლიმიტები. ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ღარიბები ვართ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს არის საჩუქარი, რომელსაც 2 წელიწადში მიიღებ და არა ახლა. მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია ეს იცოდნენ ბავშვებმა. ასევე მნიშვნელოვანია გქონდეთ ოცნებები, გქონდეთ რაღაცის მოლოდინი, წარმოსახვა, იმედი და წადილი. მიზნამდე დღეების თვლა შემეცნებითი თავგადასავალია სურვილების დაკმაყოფილების გზაზე. ბავშვი სწავლობს მოთმინებას და დალოდებას და იგებს, რომ ყველაფერი უცებ არ ხდება. ძალიან მნიშვნელოვანია ვუთხრათ, რომ ზოგიერთი რამ შესაძლებელია, ზოგი კი არა. ეს არაა კავშირში შენ და მის სიყვარულთან, ან იმასთან თუ როგორ გვინდა გასიამოვნოთ. ჩვენ გვაქვს ჩვენი მიზეზები. მე ვიცი, რომ ეს შეიძლება ახალი წლის განწყობას არ შეესაბამებოდეს, მაგრამ ვფიქრობ მნიშვნელოვანია. ცხოვრება იცვლება. პატარა ბავშვებმაც კი იციან, რომ სანტა-კლაუსის უკან მშობლებით განან. რუბრიკის სპონსორია კამბებე. კამბებე, დედები ირჩევენ ბუნებრივს. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და კანბებე მინდა წარმოგიდგინოთ, მოგეხსენებათ რუბრიკის წესები მშობლებისთვის. სპონსორია კანბებე. კანბებეს საფენები არის ბოტანიკური კონცეფციით შექმნილი, pH ბალანსირებული, არ შეიცავს ბისფეროლ A-ს, პარაბენს და პარფიუმს. საფენის ზედაპირი არის ბუნებრივი შემადგენლობის და ბავშვის მაქსიმალურ კომფორტს უზრუნველყოფს. სითხის შემწოვი არხები სწრაფად იწოვს სისველეს და უზრუნველყოფს თქვენი პატარას კომფორტს. კანბებეს წარმოების ტექნოლოგია სრულ თანხმედრაშია თანამედროვე სტანდარტებთან. ბრენდის მიზანია შექმნას უსაფრთხო, კომფორტული და ხარისხიანი პროდუქტები, რომელიც ზუსტად ერგება ბავშვებისა და მშობლების საჭიროებებს. კანბებეს პროდუქტები მშობლებს პრაქტიკულ და ეფექტურ გადაწყვეტებს სთავაზობს, რათა გააუმჯობესონ თავიანთი პატარების ყოველდღიური ცხოვრება. კანბებე, როგორც ყოველთვის, მუდამ ზრუნავს მომხმარებლის კეთილდღეობაზე და ახლად საახალწლოდ გთავაზობთ ფასდაკლებებს თითქმის ყველა ქსელსა და სავაჭრო ობიექტებში. ასე რომ, არ გაუშვათ ეს შანსი ხელიდან და თუ კი გყავთ სახლში პატარა, აუცილებლად შეიძინეთ უკვე ფასდაკლებებით, საახალწლო ფასდაკლებებით კანბებეს საფენები. და მე ახლა ისევ მინდა დავუბრუნდე ჩვენს მთავარ თემას, თემა გახლავთ საჩუქრები და საჩუქრების შესახებ ისევ ნურით ლევი ისაუბრებს. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა ეროვნულ გეშტალტ ინსტიტუტს გადავუხადო, მასთან ამ ინსტიტუტში იყო ნურითი ჩამოსული და კითხულობდა ლექციებს და მე ვიხელთეთ რომ დავიღე ინტერვიუ და ზოგჯერ ამ შემთხვევაში კიდევ ესეთი შეკითხვა დავუსვი მთავარი. ზოგჯერ ბავშვები ჩვენთვის ერთი შეხედვით უცნაურ გამოუსადეგარ ცოტა სულელურ სათამაშოებს და საჩუქრებს ითხოვენ. რა უნდა ვუპასუხოთ ასეთ დროს? აი ამ შეკითხვაზე გვიპასუხებს ახლა ნურით ლევი. რუბრიკის სპონსორია კამბებე. კამბებე, დედები ირჩევენ ბუნებრივს. როცა ბავშვი სულელურ, სრულიად უსარგებლო ნივთს ითხოვს საჩუქრად, როგორ უნდა მოვიქცეთ? ეს შეიძლება სულელურია ჩვენთვის, მაგრამ არა მისთვის. უპირველესად იმიტომ, რომ ეს ნივთი მის მეგობარს აქვს, ან ტელევიზორში ნახა. შემიძლია ვცადო აზრი შევაცვლევინო და დავარწმუნო, რომ ეს ნივთი მართლაც სულელურია და უფრო საინტერესო ალტერნატივა შევთავაზო. მაგრამ საჭიროა, რომ ბავშვთან მუდმივ კონტაქტში ვიყო და მეტი დრო გავატარო მასთან. უნდა ავუხსნა, უნდა ვესაუბრო. ყოველივე ეს დროს და ენერგიას მოითხოვს. უფრო მარტივია სურვილი შევუსრულო. ამრიგად, თუ მართლა მინდა აზრი შევაცვლევინო, სასაუბრო და მოსასმენი დრო უნდა გამოვნახო. უნდა ვიპოვო გზა მისთვის განსხვავებული აზრის და ვარიანტის შესათავაზებლად. ყველაფერი დროის დათმობას უკავშირდება და იმის გაგებას, თუ რა სურვილი ამოძრავებს ბავშვს. იყოს თანაკლასელების მსგავსი, თუ ჰქონდეს ნივთი, რომელიც მართლაც იტაცებს. ასევე საჭიროა იმის გააზრება, რომ რაღაც, რაც შენ სულელურად მიგაჩნია, მას ძალიან აინტერესებს. თუ ბავშვს იმის გამოსურს კონკრეტული ნივთი საჩუქრად, რომ მის კლასელს აქვს, ჩვენთვის კი ეს უსარგებლო ნივთია ან ძალიან ძვირია. რა ვუთხრათ? ზუსტად ის, რაც მე მითხარით ახლა. ეს ძალიან დამაჯერებელია. რა თქმა უნდა, ბავშვს მის ენაზე უნდა ვესაუბროთ. უნდა ვკითხოთ. კარგად კი გამოიყურება ეს ნივთი, მაგრამ რის გაკეთებას აპირებ ამით?
კიდევ რამდენ ხანს დაგაინტერესებს? რამე უფრო საინტერესო ხომ არ გვენახა? ზოგჯერ ნებდები, მაგრამ არა ყოველთვის. თუ ეს შენთვის მნიშვნელოვანია, დრო უნდა გამონახოს ასაუბროთ ასახსნელად და შემცვლელის შესათავაზებლად. რათა აჩვენო, რომ ჩუქებისგან თავის არიდებას კი არ ცდილობ, არამედ ფიქრობ და გჯერა, რომ სხვა, უფრო შესაფერისი ვარიანტებიც არსებობს. ზოგჯერ უბრალოდ არ ეწინააღმდეგები და ნებდები, მაგრამ უფრო ხშირად განსაკუთრებით პატარა ბავშვებთან მნიშვნელოვანია, რომ გადაწყვეტილება თავად მიიღო. უნდა მოусმინო. მიხვდე რა არის ბავშვისთვის ასეთი მნიშვნელოვანი და შესაბამისად მოძებნო რამე განსხვავებული. ზოგჯერ გამოგივა, ზოგჯერ არა. როცა საჩუქარს ვარჩევთ, რა ჯობს რომ აჩუქოთ? ის რაც მას უნდა, თუ ის რაც ჩვენ გვგონია რომ სასარგებლოა მისთვის? ისევ თუ ბავშვს რამე უნდა, მაგრამ შენ უკეთესი იდეა გაქვს, ასეთ შემთხვევაში ყიდულობ შენი არჩევანის შესაბამისად. მაგრამ მნიშვნელოვანია ზოგჯერ მოусმინო და მიხვდე თუ რა იზიდავს ბავშვს. მაგალითად, ახალ გაჯეტში, რომელიც ყველას აქვს. მისი ქონა ბავშვისთვის საინტერესოა თუ პრესტიჟის საკითხია. უნდა მიხვდე რა საიდუმლო იმალება მისი სურვილის მიღმა და თუ ამას აღმოაჩენ, შეგიძლია ამაზე ესაუბრო და განსხვავებული ვარიანტები შესთავაზო. ზოგჯერ უნდა დაუჯერო. დრო და დრო ყველა იმსახურებს ოცნებების ასრულებას. საუბრის დასაწყისში თქვენ თქვით, რომ ჩვენ ყოველთვის არ ვყიდულობთ საჩუქრებს. ჩვენ ზოგჯერ ვქმნით საჩუქრებს, ან დროს ვატარებთ ბავშვებთან ერთად. რა სახის საჩუქრები შეიძლება ბავშვებს შევთავაზოთ ნივთების ნაცვლად? ფიქრობ, ჩუქების განსაკუთრებული ფორმაა, როცა რაღაცას შენი ხელით ქმნი. ეს შეიძლება იყოს ბიჟუტერია ან ნაქსოვი, ეს შეიძლება ნახელავიც არ იყოს, შეგიძლიათ შესთავაზოთ არა კონკრეტული საჩუქარი, არამედ საერთო გამოცდილება, რაღაც, რასაც გააკეთებთ ერთად. მაგალითად, მოგზაურობა, ზოოპარკში ან კინოში წასვლა, ნახევარი დღის ერთად გატარება. უფრო მოზრდილ ბავშვებთან ერთად შეგვიძლია რაღაც ვისწავლოთ, სერფინგი, ხატვა, ქსოვა. შეგვიძლია გავაკეთოთ რამე ისეთი, რაც არც ერთმა არ ვიცით და ერთად ვისწავლოთ. ეს საერთო გამოცდილებაა. შეგვიძლია თეატრში წავიდეთ, შეგვიძლია დრო შინაარსიანად გავატაროთ. ეს საჩუქრის ღირებულებას აორმაგებს. ეს არაა ნივთი, რომელსაც გადასცემ, მაგრამ ესაა ის, რაც თქვენ ორის საერთო მოგონებად დარჩება. ან თუნდაც სამის. გეუბნებით, როგორც ბებია. ბებია ბაბუებს უყვართ. 1, 2 ან 3 შვილიშვილთან დროის გატარება. ეს არაჩვეულებრივი საჩუქარია. რასაკვირველია, ეს მოსაწვევი ბარათის ფორმით უნდა იყოს, რომელშიც რაღაც დაპირება იქნება. ასეთი მოწვევის მიღება არანაკლებ აღმაფრთოვანებელია, ვიდრე მორიგი თოჯინის. კიდევ რა უნდა ვიცოდეთ საჩუქრების შესახებ? რა არ უნდა გამოგრჩეს? საიდუმლო ისაა, რომ თუ შინაარსიანი საჩუქრის მიძღვნა გსურს, რომელიც ბავშვს დაამახსოვრდება როგორც შენგან მიღებული ძღვენი, მაშინ მასზე საფუძვლიანად უნდა გქონდეს ნაფიქრი და არ უნდა იყოს მაღაზიის თაროდან უბრალოდ აღებული ნივთი. ზოგჯერ უმჯობესია, რომ თავად ბავშვს ვკითხოთ, თუ რა უნდა. თუ პასუხის მოსმენის გეშინიათ, მაშინ მშობლებს გაესაუბრეთ. რა არის ახლა მოდაში? რა აინტერესებთ ბავშვებს? კითხვა მოსწონს თუ კომპიუტერული თამაშები, ფეხბურთი ურჩევნია თუ სკეიტბორდი. რას ანიჭებს უპირატესობას, რა გააბედნიერებს. ამ გზით შესაძლოა სწორი საჩუქრის შერჩევა. რუბრიკის სპონსორია კამბებე. კამბებე, დედები ირჩევენ ბუნებრივს. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ნურით ლევის იმისთვის, რომ ესეთი საინტერესო რაღაცები თქვა. მოვინიშნეთ იკა. ჩუქნი იმას, რაც შევძელი. ეს ყველაზე კარგი ფრაზა. დიახ, და ერთი ესეთი ფრაზა იყო კიდევ, ჩვენ არ ვართ ღარიბები, ჩვენ გვაქვს ჩვენი ლიმიტები. ეს მე მგონი ძალიან აქტუალური თემაა ბევრ ოჯახში. და ასევე მივაწოდოთ სწორად ის ყველაფერი, რაც მოვისმინეთ და რაც ძალიან მნიშვნელოვანია. დიახ, და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ზოგჯერ მხოლოდ საჩუქარი როგორც ნივთი კი არა, რაღაცა დროის გატარება, ესეთი რაღაცა აქტივობა აჩუქო ადამიანს, გასეირნება, რაღაცის ახლის ერთად სწავლა ზოგჯერ. რაც მე მგონი ყველაზე ძვირფასია თიკა ჩვენ. ზოგჯერ ესეთი რამეც ისწავლეთ, რომელიც თქვენც კი არ იცით და ბავშვთან ერთად. ნუ ძალიან კარგია. მოკლედ მე უნდა დაგემშვიდობოთ ახალ წლამდე, ბუნებრივია, წინასწარ მინდა მოგილოცოთ ახალი წელი და კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ ჩემი რუბრიკის სპონსორი არის კამბებე, რომელიც არის ბუნებრივი ნივთიერებებით შექმნილი, ზრუნავს თქვენი ბავშვების ჯანმრთელობაზე და კომფორტულ ცხოვრებაზე და ახლა საახალწლოდ კამბებეს აქვს ფასდაკლებები თითქმის ყველა სავაჭრო ქსელში და შეგიძლიათ მოიკითხოთ და შეიძინოთ და გამოიყენოთ ეს საახალწლო ფასდაკლება. მე კი გემშვიდობებით, გილოცავთ დამდეგ ახალ წელს, ბედნიერებას, ჯანმრთელობას, მშვიდობას და სიკეთეს გისურვებთ. გილოცავთ იკა და შევხვდებით 2025 წელს რეკლამის